დილო მჩვიდობის, აღმოაჩინეს საქართველო, მოგესალმებათ მედია კავშირი ობიექტივის ტელევიზიისა და რადიოს პირდაპირი ეთერიდან. დღეს 4 შაბათია, დილის 10 საათი და 30 წუთი და სტანდარტულად მე ნინო კეკელიძე მომდევნო 50 წუთის განმავლობაში თქვენთან ერთად აღმოვაჩენ საქართველოს. დღეს ჩვენ საუბრობთ ექსტრემალურ ტურიზმზე და სტუმრად სტუდიაში ყავს ძალიან საინტერესო სტუმრები, რომლებიც წარმოადგენენ არასამთავრობო ორგანიზაცია მსოფლიოში დაკარგულებს. გიორგი ჩინჩალაძე, მიხეილ გიორგანაშვილი, ლელა ცომაია და ოთო სოლოღაშვილი. ჩვენს ძვირფას ტელემაყურებელს შევახსენებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 2388105. შეგიძლიათ დაგვირეკოთ, დაგვისვათ თქვენთვის სასურველი შეკითხვები, რა თქმა უნდა, ექსტრემალურ ტურიზმთან დაკავშირებით. სტუდიაში მყოფი სტუმრები შეეცდებიან, რომ გაგცენ თქვენ შეკითხვებზე პასუხი და რა თქმა უნდა, ჩაერთოს ჩვენთან დისკუსიაში. შემოგვიერთდით ასევე სოციალურ ქსელზე, Facebook-ზე აღმოაჩინე საქართველო ქართული ასოებით, ხოლო Skype-ში discover.წერტილი ჯორჯია. მივესალმებით ჩვენ სტუმრებს, გიორგი ჩინჩალაძე, თქვენით დავიწყებ. მადლობა პირველ რიგში, რომ მოგწანდით სტუდიაში. და გსურთ რომ გაგვიზიაროთ თქვენი გამოცდილება ექსტრემალური ტურიზმის მიმართულებით. თავდაპირველად გაეცანით მაყურებელს და მოგვიყევით, რამდენი ხანია რაც აი ამ მიმართულებით უკვე ჩართული ხართ აქტიურად. მოგესალმებით ნინო, მივესალმებით მაყურებელს. მე გახლავართ გიორგი ჩინჩალაძე, მსოფლიოში დაკარგულების დამფუძნებელი. ჩვენ ამ სფეროში დაახლოებით მე-5 წელია უკვე რაც მოღვაწეობთ. გვაქვს ჩვენი შექმნილი ბაზა და შესაბამისად გარკვეული გამოცდილებაც ამ ხნის განმავლობაში. დაახლოებით 5 წელია უკვე რაც ტურებს ვაკეთებ საქართველოს ყველა რეგიონში. დიახ, საინტერესო უფრო სიღრმისეულად მაყურებელს მოუყვეთ თქვენი თავდაპირველი ნაბიჯები, როგორ დაიწყეთ აი ამ მიმართულებით და ალბათ რატომ აირჩიეთ ექსტრემალური ტურიზმი, ეს იყო თქვენი სიყვარული ჩვენი ქვეყნის ვთქვათ მთაგორიანი ადგილების მიმართ, თუ უბრალოდ ეს კონკრეტული მიმართულება მოგწონდათ, ეს იყო თქვენი სურვილი რომ გაგეზიარებინათ ტურისტებისთვის თქვენი გამოცდილება, რამ გიბიძგათ რომ ჩამოგეყალიბებინათ აღნიშნული ორგანიზაცია? როდესაც ტურიზმის სფეროში დავიწყეთ ჩვენ მოღვაწეობა და ჩვენმა კომპანიამ პირველი ნაბიჯების გადადგმა, ჩვენი პირველი მიმართულება, პირველადი მიმართულება იყო უფრო პილიგრიმული, ანუ მომლოცველობითი ტურიზმი. ჩვენ ვათვალიერებდით ეკლესია მონასტრებს, ნახულობდით სხვადასხვა სახის კულტურულ ძეგლებს, რომლებსაც თავისთავად აღვიქვავდით შემეცნებითად და ვეცნობოდით საქართველოს ისტორიას უფრო საფუძვლიანად. ამის შემდეგ ჩვენ გავგვიჩნდა იმის განცდა, მივიღეთ გარკვეული გამოცდილებაც, რომ შეიძლება ტურიზმი განავითარო როგორც ლაშქრობაში, ასევე საფეხმავლო ბილიკებში და მიიღო ამაში მაქსიმალური სიამოვნება. დავიწყეთ ამ მიმართულებითაც განვითარება და დღესდღეობით გვაქვს სამწლიანი გამოცდილება ლაშქრობის სფეროში, რაშიც მიგვაჩნია, რომ ჩვენ საქმეს ვაკეთებთ ნორმალურად, ვაკეთებთ საკმაოდ ორგანიზებულად და მომხარებელს ყოველთვის თავაზობთ მისთვის მორგებულ სერვისს. ტურიზმის სიყვარული და ლაშქრობა კიდე შეგვაყვარა მთაში ბევრმა სიარულმა ხეტიალმა სხვადასხვა კუთხეების დათვალიერებამ და იმის განცდამ, რომ შენი საქართველო არის ლამაზი, არის გამორჩეული და სანამ წახვალ საქართველოს ფარგლებს გარეთ და დაათვალიერებ ევროპას, მოდი ჯერ გაეცანი შენ ქვეყანას, ნახე შენი და მერე დააფასე სხვისი, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ადგილები გვაქვს საქართველოში ჩვენ. ნამდვილად დაგეთანხმებით. ოთო, თქვენთან მინდა შეკითხვით გამოვიდე, რა თქმა გამოვიდე მაყურებელს რომ მოუყვეთ უფრო მეტი თქვენ შესახებ, რამდენი ხანია რაც ექსტრემალური ტურიზმის ჭრილში თქვენი თავი აღმოაჩინეთ და შემდგომ უკვე გადავიდეთ უფრო კონკრეტულ მიმართულებებზე. მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. დაახლოებით 4 წელია უკვე რაც ექსტრემალურ სიტუაციებში ვიღებ მონაწილეობას აქტიურად. ჩემი თემა არის ალპინიზმი, მეკლდეურობა, ამ საქმით ვარ დაკავებული. რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე ექსტრემალური სპორტის სახეობა მსოფლიო მასშტაბით, ექსტრემალური სპორტის სახეობათა შორის. დიახ. გამომდინარე იქიდან, რომ შედის ძალიან ბევრი ექსტრემალური სხვადასხვა სპორტის სახეობა. აქ საუბარია ალპინიზმზე, მეკლდეურობაზე, სნოუბორდზე, პარაპლანი, პარაშუტი, დელტაპლანი და ასე შემდეგ. სნოუბორდი, ტყილამურები, ეს სპორტის სახეობები გაერთიანებული ალპინიზმში და სწორედ ეს ხდის მას ექსტრემალურ სპორტის სახეობად. დიახ. და საინტერესოა საქართველოსი აღნიშნული მიმართულებები, რომელიც თქვენ უკვე ჩამოთვალეთ, ეს არის ჯომარდობა, ველოტური, პარაპლანი, საცხენოსნო ტურები, საფეხმავლო თუ სალაშქრო ტურები. რამდენად მოთხოვნადი არის ქართველი ტურისტების მხრიდან თავდაპირველად? ქართველი ტურისტების მხრიდან საკმაოდ მოთხოვნადია. საბედნიეროდ ძალიან ბევრი სურვილი ყავს ამ სახეობებს, ექსტრემალურ სახეობებს. მთაში სიარული ძალიან ბევრს იზიდავს და ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს მთას, რომლებიც აქტიურად იღებენ მონაწილეობას.
ქართველი ტურისტები ასევე დაკავებულნი არიან და ძირითადად ითხოვენ საცხენოსნო ტურიზმს, სადაც აქტიურად იღებენ მონაწილეობას. ასევე მეკლდეურობას, ასე ვთქვათ, მეკლდეურობა იზიდავთ. მეკლდეურობით არიან დაკავებული და ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის ამ მხრივ განვითარება. Ოთო, დაგეთანხმებით, რომ არის მოთხოვნა ნამდვილად საკმაოდ ბევრი ქართველი ტურისტი ითხოვს აღნიშნულ მიმართულებას ექსტრემალური ტურიზმისას, თუმცა რამდენად მიწოდება ხდება სათანადო დონეზე, რამდენად კვალიფიციური კადრების მიერ ხდება მეკლდეურობის ტურები, ეს იქნება ექსტრემალური სხვა, რომელიც უკვე ჩამოთვალეთ, სერვისი და ხარისხის დონე რამდენად ვთქვათ მაღალია და საერთაშორისო სტანდარტებს შეეფერება თუ არა? დიახ, მოგახსენებთ, საქართველო ფუძემდებელი ალპინიზმის ჩამოყალიბების, სპორტული ალპინიზმის ჩამოყალიბების, აქედან გამომდინარე ძალიან კვალიფიციური და ზოგადად ისე პროფესიონალი ინსტრუქტორები არიან და მთაში გამყოლები, ასე ვთქვათ, ამ მხრივ. უმაღლესი ხარისხით ხდება ამ პროდუქციის მიწოდება, უმაღლესი ხარისხით არის დაცული უსაფრთხოების ნორმები. ყველაფერი არის იმდენად ორგანიზებული, რომ მომხმარებელს აბსოლუტურად თავისუფლად შეუძლია ენდოს ნებისმიერ ინსტრუქტორს, იქნება ეს მეკლდეურობაში, იქნება ეს ალპინიზმში თუ სხვა ექსტრემალურ სახეობაში. რა თქმა უნდა, დაზღვეულები საფრთხისგან არ ვართ, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად დავიცვათ მოყვარული ტურისტი, ეს ქართველი იქნება თუ უცხოელი ტურისტი, იმ საფრთხისგან, რა საფრთხებიც არსებობს რეალურად ამ სპორტის სახეობებში. დიახ, დიდი მადლობა. მინდა ქალბატონ ლელასთან გადავიდე. ლელა ცომაია, გახლავთ ფოტოხელოვანი. ლელა, მოგვიყევი თქვენ შესახებ და რატომ დაგაინტერესათ ექსტრემალურ ტურიზმში ფოტოხელოვნება? მოგესალმებით. სადღაც 2 წელია რაც ლაშქრობა დავიწყე. დიახ. სურათებს ვიღებ 4 წელია და ძირითადად ვიღებდი სულ ბუნებას. ამან მაიძულა რომ დამეწყო ბუნებაში სიარული ლაშქრობა. ექსტრემალური სპორტი საინტერესო არის გადაღების მხრივაც და თვითონ როცა მონაწილეობ ეგეც. კიდევ რა შემიძლია გითხრათ? საკმაოდ რთული არის თან სიტყვაზე მიიღო მონაწილეობა ამა თუ იმ ექსტრემალურ ტურში, მაგალითად ჯომარდობა ავიღოთ და პლუს გადაიღო საინტერესო ფოტოები. რამდენად ახერხებთ ორივეს შეთავსებას? ანუ ჯომარდობის დროს საკმაოდ საშიში არის სურათების გადაღება. ანუ მე თვითონ არ ვარ დაცული, რომ აგ დროს სურათები გადავიღო და თვითონ ანუ აპარატი ან ტექნიკა, ანუ გაფუჭდება, აღარ ივარგებს არც სურათები და არც ტექნიკა, იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე სველდები მაგ დროს. კარგი, დიდი მადლობა ლელა. მივესალმები მიხეილ გიორგანაშვილს. მიხეილ, დილობშვიდობის, მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში. კიდევ საკმაოდ საინტერესო აღჭურვილობა გვითხარით აი აღნიშნული აღჭურვილობის შესახებ და რა თქმა უნდა წარგვიდგინეთ თქვენი თავი. მოგესალმებით, მიხეილ გიორგანაშვილი, მოლაშქრეთა კლუბი დაკარგულების ერთ-ერთი თანადამფუძნებელი. მივესალმები მაყურებელს. ჩვენ მე მიახლოებით ამ სფეროში 10 წელია მოღვაწეობ. 10 წელია დავდივარ, სადაც სკოლის დამთავრების პერიოდიდან უკვე დავდივარ მთაში, ვათვალიერებ ჩემს ქვეყანას. საკმაოდ ლამაზი ბუნება, მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი გამორჩეული ისეთი, ანუ საქართველოს ფლორა და ფაუნა საკმაოდ გამორჩეულია და განსხვავებულია მსოფლიოს სხვა ქვეყნებისგან. შესაბამისად აუცილებელია გაითვალისწინოთ ის ბუნებრივი პირობები, რაც შეიძლება შეგხვდეთ მთაში. ამისთვის ჩვენ ვცდილობთ კომპანია ანველთად შევიძინოთ მაქსიმალურად ხარისხიანი პროდუქცია, თვლიან ჩვენს მოგებას, რაც წლის მანძილზე გვაქვს, ფაქტიურად იმაში ვხარჯავთ, რომ მომხმარებლებს შევქმნათ კომფორტი, შევქმნათ ჩვენ კომფორტი იმისთვის, რომ შევქმნათ მომხმარებლებს უსაფრთხო ლაშქრობა და ამისთვის ვყიდულობთ ანუ ყველაფერს, რაც შესაძლებელია, რაციებს, კარვებს, მაღალი ხარისხის, რათა ანუ რაღაც ინვენტარი დაცული იყოს მომხმარებელი ამ ყველაფრით, GPS-ებს, გავლილი გვაქვს უსაფრთხოების კურსები, გავლილი გვაქვს მედიცინის კურსები და შესაბამისად ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი მაგალითად მომხმარებლებს, რომლებიც დამწყებები არიან და ახალია მათთვის ეს. ვატარებთ სხვადასხვა აქტივობებს შემეცნებით,
გასვლებს და ვაცნობთ როგორც ტექნიკასთან ურთიერთობას, ასევე სხვადასხვა აღჭურვილობას და ინვენტარს. დიახ. აი ამ ინსტრუქტაჟისთვის რა დრო გჭირდებათ იმისთვის, რომ აუხსნათ, თქვათ, როგორ გამოიყენება GPS-ი, როგორ გაშალონ კარავი? ამ ყველაფერში თქვენ ეხმარებით მთლიანი ტურის განმავლობაში, თუ თქვათ, დამოუკიდებლად რაღაც გარკვეულ აღჭურვილობას, ეკიპირებას უკვე თვითონ ტურისტანდობთ? საკმაოდ მარტივია ეს ყველაფერი იმ ადამიანისთვის. Ну, მოიხსენებათ, არიან ადამიანები, რომელიც მარტივად თითისებენ, არიან ადამიანები, რომელსაც შედეგებს თულად, მაგრამ რა თქმა უნდა, საბოლოო შედეგი ერთია. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ხოლმე გასვლითი ტურები თბილისთან, თბილისის მიმდებარე ტერიტორიებში და მიახლოებით 2-3 საათი ეთმობა ამ სწავლებებს, როგორ გამოიყენონ სხვადასხვა ტექნიკა, როგორ გამოიყენონ რუქები, როგორ გამოიყენონ კომპასი, თქვათ, იმ შემთხვევაში თუ არა ჩვენთან, მაგრამ ზოგადად არის, როგორც მოგეხსენებათ, როგორც კლუბებს დაყვებიან, ასევე სოლო მოლაშქრეები არიან, დამწევები მაგალითად, რომელიც აიკიდებს ზურჩანთას, კაროშაიებს. დიახ, დამოუკიდებლად მიდიან ამა თუ იმ მიმართულებით. კი, ეს საკმაოდ საშიშია, მე ვინაიდან ჩემ პირველი გასვლა ესეთი იყო და შემდგომ მიახლოებით 5-6 წელი ესე დავდიოდი, ძალიან ბევრი გვერდითი ცუდი მოვლენა ვნახე, რაც შეიძლება მარტო გასულ ადამიანს შეხვდეს მთაში, ტყეში. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ბუნება, როგორც ქართული ხალხის სტუმარ მასპინძელია, მაქსიმალურად გიწყობს ხელს იმისთვის, რომ თავი ტყეში, მთაში, ბარში იგრძნო კომფორტულად. ანუ რა არის ტყეში კომფორტი, მთაში შეშა და წყალი. თუ ეს გაქვს, დანარჩენი ყველაფერი ფაქტიურად გექნება. შესაბამისად, ჩვენ ვაცნობთ ამ პირობებს, რა შეიძლება შეხვდეთ ტყეში, მთაში, რა პრობლემებს შეიძლება წააწყდნენ, რისგან უნდა დაიცვან თავი, აუცილებელია არა შემდგომი რეაგირება, არამედ პრევენცია ამ ყველაფრის. მაგრამ რა თქმა უნდა, უნდა იცოდეს მას შემდგომი რეაგირებაც. ამ ყველაფერში არის შემთხვევები, როდესაც 2-3 საათში გასვლით ტურებში, ანუ ვეტევით, მაგრამ არის შემთხვევა, როდესაც ძალიან ხშირი, როდესაც პირდაპირ მივდივართ ტურებზე და უკვე იქ უტარებთ აღნიშნულ ინსტრუქტორს. მიხეილ, საკმაოდ საინტერესო არის კვების რაციონი, იმიტომ რომ ექსტრემალური ტურების განმავლობაში აბსოლუტურად სხვანაირი დღის რეჟიმი და კვება არის საჭირო. თქვენ როგორ ემზადებით აღნიშნული მიმართულებებისთვის და რა საკვები რაციონი გაქვთ თქვენ, თქვათ, თქვენი დღის წესრიგში? ესეც რა თქმა უნდა ინდივიდუალურია, მაგრამ პირველი რაც არის, როდესაც გადიხარ საკმაოდ შორ მანძილზე და გადიხარ დიდი პერიოდით, პრობლემას ქმნის წონა. როდესაც ჩანთაში გაქვს 1000 სხვადასხვა ნივთი და გასავლელი გაქვს 100-150 კილომეტრი, ამ შემთხვევაში სასურველია, რომ ეს კვების ეს რაციონი იყოს მსუბუქი. ამისთვის საერთოდ ხდება, ანუ მაღალ კალორიული საჭმლის, აი მაგალითად ხორცის, თქვათ, იქ ლობიო იქნება, ხილი, თუ ბოსნეული, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მოიხსენება, წყალს შეიცავს და თავისი წონა. ამის გამოშრობა ხდება, სპეციალური მეთოდები არსებობს ამის, ნებისმიერ მომხრებელს შეუძლია მოიძიოს ინტერნეტში, ძალიან ბევრი მარტივი მეთოდი ამის და წარმოიდგინეთ, მიახლოებით 4 ჯერი მცირდება საერთო რაოდენობა, ანუ საერთო წონა. დიახ. რამდენად საჭიროა, რომ ესა თუ ის ტურისტი იყოს ფიზიკურად მზად თქვენს ტურებში მონაწილეობის მიღებამდე, რომ ავიღოთ თქვათ საფეხმავლო მიმართულება, აქ არის საკმაოდ დიდი მანძილის ფეხით გავლა საჭირო. ეკითხებით თუ არა მათ ჯანმრთელობას და ფიზიკურ მდგომარეობას მანამ სანამ შესთავაზებს თქვენს ტურს? დიახ, აუცილებლად ეკითხებით მაგას, მაგრამ გვაქვს რა თქმა უნდა მრავალფეროვანი ტურები, როგორც ანუ მსუბუქი საფეხმავლო, შეიძლება გასავლელი იყოს მიახლოებით 5-10-15 კილომეტრი და თითქმის არ შეგვხვდეს აღმართი. არის ჩვენ ქვეყანაში ხელს ვიწყობთ ბევრი ტურისტული, ანუ ბევრ რეგიონში განვითარებული არის მსგავსი სანახაობები, მაგალითად ქუთაისი, იმერეთი, რაჭა, სადაც არის ადგილები, სადაც არ გიწევს მსგავსი მრთული მანძილის გავლა. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, წინასწარი მზადება საჭირო არ არის. მაგრამ არის მარშრუტები, მაგალითად რაჭაში უძირო ტბა, მაგალითად ტობა ვარჩხლი, სადაც მიახლოებით 2 დღე თუ აქტიურ ატიული გზაში ხარ, თუ არა და 6 დღე. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, პირველი
ჯანმრთელობის მდგომარეობა, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი მთაში ადის, იქ წნევის ცვლილებების დროს შეიძლება იმდენი გვერდითი მოვლენა ის დაავადებები გამოვლინდეს, რაზეც მას წინასწარ შეიძლება არც ქონოდა წარმოდგენა. აუცილებლად სპორტულად ემზადებიან, აუცილებლად დარბიან რაღაც პერიოდი, რომ ფიზიკურად მოძლიერდეს და არამსტრუტური ჩაიშალოს, უბრალოდ იმ ადამიანს პრობლემა არ შეექმნეს და ამის მერე ნუ გაუჭირდება ძალიან ბევრი რამ. დიახ. დიდი მადლობა მიხეილ. გიორგი, თქვენთან მინდა შეკითხვით გადმოვიდე სამედიცინო პირველად დახმარებასთან დაკავშირებით, თქვათ ექსტრემალური ტურიზმი საკუთარი შინაარსიდან გამომდინარე დაკავშირებულია რაღაც გარკვეულ რისკებთან. რა სახის პირველად დახმარებას უჩენთ თქვათ ტურისტს და რამდენად ეს დახმარება არის თქვათ რეალური და მოქმედებს? მოგახსენებთ? ანუ პრაქტიკაში ყოფილა ესეთ შემთხვევა, როდესაც მომხმარებელი მიყავს და რაღაც გარკვეულ შემთხვევას წააწყდები, ეს იქნება ფიზიკური დაზიანება, თუ ანუ ტანზე გამონაყარიან სხვადასხვა სახის დაზიანება, რომელიც შეიძლება ნებისმიერ სიტუაციაში ნებისმიერ ადამიანს დაემართოს. ეს არ არის გამორიცხული, არაფრისგან არ ვართ დაზღვეულნი. ერთადერთი ჩვენ რაც შეგვიძლია მომხმარებელს ურჩიოთ, რეკომენდაცია კაცრავთ, რომელიც წინასწარ უნდა მოგცენ თავიანთი ჯანმრთელობის შესახებ. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, რომ ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ პირველი დახმარების დროს, ჩვენ გვაქვს გავლილი პირველი დახმარების კურსები, გვაქვს ამის კვალიფიციური დამადასტურებელი საბუთიც, რომ ჩვენ პირველი დახმარების გაკეთება და აღმოჩენა შეგვიძლია მომხმარებელზე. პრაქტიკაში საბედნიეროდ მოტეხილობა რეალურად არ ქონია და ღმერთმა ყველა საშოროს საკმაოდ მძიმე არის ეს და ცოტა რთულიც არის, არ ქონია მსგავს შემთხვევა, რასაც ვერ მოვატყუებთ ადამიანს, მაგრამ ყოფილა სხვადასხვა შემთხვევები, დაეცა ადამიანს ქვა, ფრჩხილზე შეექმნა პრობლემა და ფიზიკურად არ უნდა გამოგვეძახა სამაშველო, არ უნდა გვემკურნალა ჩვენი სახსრებით და ჩვენი რესურსით. რა თქმა უნდა, ჩვენ ტური არ ჩავშალეთ, ამ ადამიანს შეუწყეთ, შეუქმნით კომფორტი, უმკურნალეთ და შეუქმნით ისეთი პირობა, რომ არ დაზიანებოდა და თვით დაზიანება არ გადასდოდა რამე უფრო მძიმე დაზიანებაში. რა თქმა უნდა, ჩვენ ამაზე პასუხისგებლობას ვიღებთ, გვაქვს მომარაგებული პროდუქტი, რითიც ჩვენ ყოველთვის ტურში სანამ გავალთ კიდევ ერთხელ ვამოწმებთ ამ პროდუქტს, თუ არის დანაკლისი ვამატებთ ცვლით და ყოველთვის, როდესაც არის ჯგუფური და ხალხის რაოდენობაზე მეტობით გათვლა, ყოველთვის მომხმარებელს ვეუბნებით, რომ ჩვენ გვაქვს სამყოფი მარაგი, მაგრამ თქვენც იქონიეთ თან, იმიტომ რომ ხომ შეიძლება მოხდეს შემთხვევა, რომ რამოდენიმე ადამიანს ერთდროულად დაჭირდეს და ფიზიკურად არ იყოს. ესეთიც პრაქტიკაში არ ყოფილა, მაგრამ თავს ვიზღვევთ ყველანაირი გზით. დიდი მადლობა. ნახოთ ვიდეო, რომელიც მოამზადა არასამთავრობო ორგანიზაციამ სოფლიოში დაკარგულებმა. ნახოთ კოლაჟი და შემდგომ უკვე საინტერესო ახალი ტურისტული მიმართულებები დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში.
აღმოაჩინე საქართველო დაგიბრუნდათ პირდაპირ ეთერში, დღეს ჩვენ საუბრობთ ექსტრემალურ ტურიზმზე და სტუმრად სტუდიაში ყავს არასამთავრობო ორგანიზაცია მსოფლიოში დაკარგულების. წარმომადგენლები გიორგი ჩინჩალაძე, მიხეილ გიორგანაშვილი, ლელა ცომაია და ოთო სოლოღაშვილი. ჩვენ ვისაუბრეთ იმ აღჭურვილობაზე და საინტერესო რჩევებზე, რაც თქვათ ექსტრემალური ტურიზმის დროს შეიძლება ტურისტმა გაითვალისწინოს. თუ შეიძლება მაყურებელს რომ შევთავაზოთ, რა მიმართულებებს თავაზობთ საქართველოში და სად შეიძლება ექსტრემალური ტურიზმი მით ახალგაზრდა თქვათ კარგად აღმოაჩინოს საქართველოს და დაათვალიეროს ჩვენი სხვადასხვა მიმართულებები. თქვენი დავიწყებ გიორგი. მოგახსენებთ, საქართველოში ჩვენ მომხარებელს თავაზობთ სხვადასხვა მიმართულებას, ანუ ეს როგორც არის ესეთი ჯიპ ტური, არის ლაშქრობა, არის ექსტრემალური ტური, პილიგრიმული ტური და ასე შემდეგ. გააჩნია მომხარებელი რას აირჩევს, თვითონ რაზე არის მორგებული და ფიზიკურად რისი შესაძლებლობები გააჩნია მას. მოგახსენებათ, ფიზიკურად არ შეუძლია ყოველას ლაშქრობაში მიიღოს მონაწილეობა და ირჩევს მარტივ დასვენებას, ირჩევს ჯიპ ტურს, ირჩევს პილიგრიმს და თავის თავზე როგორც არის მორგებული, უკეთესად მომხარებელი თვითონ იმას ირჩევს. რაც შეეხება მომხარებელს, რომელსაც აინტერესებს ექსტრემალური ტურიზმი, თქვათ ჯომარდობა, საცხენოსნო, ველოტური, პარაპლანით ხტემ, პარაპლანით ფრენა და ნუ ასე შემდეგ. ამას კიდე ცალკეული სეგმენტი ყავს. არიან ადამიანები, რომლებსაც გააჩნიათ სიმაღლის შიში მაგალითად და ვერ მიიღებს მსგავს აქტივობაში მონაწილეობას, როგორც არის პარაპლანით ფრენა. არიან ადამიანები, რომლებსაც წყლის შიში აქვს და ვერ იჯომარდებენ, იმიტომ რომ იმათვის ეს გარკვეულწილად დისკომფორტს უქმნის. მიმართულება როგორც ესეთი ყველაზე მოთხოვნადი არის ლაშქრობა. მოგეხსენებათ, ტურიზმის დეპარტამენტმა დაადასტურა ინფორმაცია, რომ საქართველოში შემომავალი ტურისტების რაოდენობის გარკვეული 50%-ზე მეტი ირჩევს ლაშქრობას, ირჩევს მთას და ამისთვის ძალიან მარტივად იყენებენ სხვადასხვა სახის ბილიკებს, მიმართულებებს. რაც შეეხება ახლა ბილიკებს და მიმართულებებს, არ შეიძლება გამოყო რეგიონი, არ შეიძლება ისაუბრო რეგიონზე, იმიტომ რომ ყველა მხარე სხვადასხვა სახის სილამაზე აქვს და ვერ გამოყოფ, რომ ეს ჯობია და ეს რამით არის ნაკლები. თუმცა მე მაინც გამოვარჩევდი, რომ სილამაზით ყველაზე ლამაზი მხარე საქართველოში ჩემი გადმოსახედიდან გვაქვს თუშეთი, რომელსაც მეტნაკლებად რომ რამე შეადარონ, მაგრამ არის მაინც ინდივიდუალურია ეს შედარება და შეუძლია ადამიანს სხვა მოეწონოს და თუშეთზე საერთოდ წარმოდგენაც არ შეექმნას კარგი, ანუ ესეთებიც ყოფილა, მაგრამ მე მაინც მიმაჩნია, რომ ყველაზე ლამაზი მხარე გვაქვს თუშეთი. მაგრამ დატვირთულად მე სამეგრელოს გამოვარჩევდი, იმიტომ რომ სამეგრელოში ბევრი ისეთი ადგილებია, რომელიც აღმოჩენილია, რომელიც ასევე არ არის აღმოჩენილი და უბრალოდ არის ესეთი ტურები, როცა ჩვენ გავდივართ დაზვერვითი ტურები, ჯერ ჩვენ ნახულობთ და მერე მიყვავს მომხარებელი, რომელსაც შემდეგ სერვისს თავაზობთ. ბევრი ესეთი მიმართულებაა სამეგრელოში და შედარებითად რო შევადაროთ, მე მაგალითად გამოყოფდი სამეგრელოში ბევრად მეტი ობიექტი და სანახაობაა, ვიდრე სხვა მხარეში, მიუხედავად იმისა, რომ თუშეთი ყველაზე ლამაზი მხარე არის ამ შემთხვევაში. რაც შეეხება ახლა, მოდი ვთქვათ, ავიღოთ ჯომარდობას. 23 აპრილს გვაქვს ჯომარდობის ტური ჩანიშნული, სეზონის გახსნა ფასანაურის არაგვზე, სადაც მომხარებელიც უკვე საკმაოდ ყავს და ვაპირებთ დიდ აქტივობას. თავისთავად ესეც ცალკეული სეგმენტია, რომელსაც ექსტრემალური ტურიზმი აინტერესებს და იღებს მსგავს აქტივობაში მონაწილეობას. წეღან, როდესაც თქვენ ლელას შეკითხვა დაუსვით, შეიძლება თუ არა ჯომარდობის დროს ფოტო გადაღება, ყველაზე კარგი ალტერნატივა ამისთვის არსებობს GoPro, რომელსაც შეგვიძლია თავზე დავიმაგროთ, არც ჯომარდობაში შეგვიშლის ხელს და ვიდეო და ფოტო გადაღებაც შეგვიძლია ამით ვაკონტროლოთ, რაც მომხარებელსაც და ჩვენს გარკვეულ კომფორტს შეგვიქმნის და ბევრად უფრო საინტერესოს გახდის ჩვენს თავგადასავალს. სხვა გარანტირებული ტურების შესახებ რომ მოგვიყვეთ საფეხმავლო მიმართულებით, რას თავაზობთ თქვენს მომხარებელს? გეტყვით, გარანტირებული ტური მოიცავს შემდეგ, ანუ არის ესეთი ვარიანტი. გარანტირებული ტური, როდესაც ჩვენ გარანტირებულ ტურს ვარქმევთ, ეს იმას ნიშნავს, რომ 4 სეზონის განმავლობაში ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ დროს მივიდეთ და გარკვეული ბილიკი თუ იქნება თუ რაც იქნება, გავიაროთ და მომხარებელს ვანახოთ. გარანტირებული ტური თითქმის საქართველოში უფრო ნაკლებად და პილიგრიმულს უფრო გამოყოფთ, იმიტომ რომ საგზაო
საგზაო გზებზე არის დამოკიდებული გარანტირებული ტური და თავისთავად საფეხმავლო ბილიკებში გარანტირებული ტური შედარებითად რო შევადაროთ 10-დან 8 შემთხვევაში ვერ გვექნება. იმიტომ რომ ყველაფერი მაინც სეზონურია და ზამთრის პერიოდში ჩვენ მომხარებელს ვერ შევთავაზებთ იმ სერვისს, რასაც ვთავაზობთ საფხულ გასაფხულზე და შემოდგომაზე. შესაბამისად, გიორგი, მობილური არის პირდაპირ ეთერში, შემოვიყვანოთ, გისმენთ ილუმშვიდობის. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. დიდი მადლობა, მართლა ძალიან საინტერესო თემაა, უბრალოდ ერთი შეკითხვა მაქვს. მეტწილად მაინც საინტერესო ფასი, აი რა ჯდება ეს ტურები და რამდენად იქნება ორიენტირებული ქართველ ახალგაზრდებზე, იმიტომ რომ უცხოელებს მაინც დიდითაც აქვთ თანხების შეძლებული მათაც გარანტირებული გარკვეული ბიუჯეტიც მოდია როცა ქვეყანაში ჩამოდიან დასაფარებად, მაგრამ მე მაინტერესებს, აი მე მინდოდა სხვა რამდენად ორიენტირებული იქნება იმ ჯიბეზე მომხარებელზე, რომ ჯომარდობაში სხვადასხვა ექსტრემალურ მიიღონ მონაწილეობა, მაგრამ მაინც ფასი ბოსნიშტას, იმიტომ რომ ხანდახან არის მოსაზრებელი, გინდა ახალგაზრდა შვილი იქნება ეს მეგობართვას გაუშვა, მიაღებინო ეს ემოციები, მაგრამ საკმაოდ ძვირი ჯდება, არის ასეთი მიკები და რამდენად არის ორიენტირებული ასეთი რაღაც და ესეთი მიტომეთ ამით ხო მარტო ჯომარდობით ხო რაღაცას ეცნობი არა, გეოგრაფიას ეცნობი, კულტურას ეცნობი, რაღაცა იმ ხალხს ეცნობი და ეცურისთვის კი კარგია, მაგრამ მეც მინდა და ჩვენს გინდა რომ საქართველოში იყოს ესეთი ახალგაზრდებს შეეძლოთ, ბავშვებს შეეძლოთ მიიღონ მონაწილეობა და რამდენად არის ფასები ხელმისაწვდომი და აი იქ არის თუ არა საუბარი ეს გახდეს ხელმისაწვდომი ყველასთვის. დიდი მადლობა შეკითხვისთვის, მადლობა რომ გვიყურებთ, ნამდვილად საინტერესო და აქტუალური შეკითხვაა და მეთანხმებით ვუპასუხოთ ჩვენს მაყურებელს ფასებთან დაკავშირებით, რამდენად ხელმისაწვდომია ეს ქართველი ტურისტებისთვის. იპასუხებთ, ანუ ზოგადად როდესაც იგეგმება გარკვეული ტური თუ აქტივობა, თავისთავად პირველი ვითვალისწინებთ ჩვენ ქართული საზოგადოების ბიუჯეტს და იმ სოციალურ მდგომარეობას, რომელიც ახალგაზრდებში და ანუ ზოგადად საზოგადოებაში ტრიალებს. რა შეეხება თქვათ ჯომარდობის ბიუჯეტს, რომელიც უკვე ჩვენ დაანონსებული გვაქვს ჩვენს გვერდზე და მე შემიძლია თამამად თქვა, რომ ჯომარდობის სეზონის გახსნას ჩვენ ვაკეთებთ ძალიან დაბალ ბიუჯეტიან თანხებში, ვაკეთებთ 30 ლარად. 30 ლარში თანხაში გათვალისწინებულია ტრანსპორტირება მომხარებელს ჩამოყვანა თბილისიდან ფასანაურამდე, თავისთავად ფასანაურიდან თბილისამდე ჩამოყვანაც. მიიღოს ჯომარდობაში მონაწილეობა, ანუ თავისთავად საჯომარდო აღჭურვილობა, ჩაფხუტი, სამუშაო ჟილეტი, ინსტრუქტაჟი თავის ინსტრუქტორი, თვითონავს გაყვება ერთი ინსტრუქტორი და მცავი საშუალებები ჩვენ ვითვალისწინებთ, რომ შეიძლება მოხდეს შემთხვევა, ეს ექსტრემია, არ არის გამორიცხული არაფრისგან არავარდაზღოულები, მოყვება კაიაკი, რომელიც საჭიროების შემთხვევაში მდინარის საპირისპირო მიმართულებითაც მოძრაობს და რომ მოხდეს შემთხვევა, ან ნავი ამოყირავდეს, ან რაღაცა მსგავსი ფაქტი მოხდეს, ადგილზე ხდება დახმარება, მობილიზება და ადამიანთან უშუალო კომუნიკაცია, რომ იმან არ იგზნოს თავი უსაფრთხოდ და არ შეეშინდეს ჯომარდობას, ჯომარდობის დროს. ასევე, როდესაც ჩვენ გადავადგილდებით და ჯომარდობას ვიწყებთ, სამანქანო გზით მოყვება ჯიპი და ასევე სატრანსპორტო საშუალება მიკროავტობუსი, რომელიც თუ მოხდა ესეთ შემთხვევა, ან ადამიანს შეცივდა, ან ჯომარდობის გაგზელება აღარ უნდა, ჩვენ შეგვიძლია რომ გამოეთიშოს ტურიზმის ცვლილებას. კი, ჩავსვათ ტრანსპორტში და ის ადამიანი უბრალოდ გამოეთიშება, სხვა მეტი აქ მაქსიმალურად დაცულია უსაფრთხოების ზომები და მე ვფიქრობ ეს თანხა 30 ლარი მისაღებია ყველასთვის. 30 ლარში ასევე შესულია ფოტო გადაღება, ვიდეო გადაღება, GoPro-ს გადაღება და დრონით გადაღება იქნება გათვალისწინებული, თუ არ იქნება ქარი, იმიტომ რომ ქარის შემთხვევაში დრონით გადაღებას ვერ უზრუნველყოფთ უსაფრთხოების მხრივ, რომ არ გაგვეფოშტეს ჩვენი პროდუქტი. აჰა. დიახ, მიხეილ, თქვენ თუ გსურთ რომ კომენტარი გააკეთოთ მაყურებლის შეკითხვასთან დაკავშირებით. დიახ, ხან მე როგორც გიორგიმ გამოყო ჯომარდობა, არა მარტო ჯომარდობა, სხვა ბევრად უფრო დაბალ ბიუჯეტიანი ტურები გვაქვს, იმიტომ რომ მართალი რომ გითხრათ, ამ შემთხვევაში ქართველი მომხმარებლები საკმაოდ ბევრი ყავს და ვითვალისწინებთ მათ მდგომარეობას, როგორც გიორგი მახსენა, შესაბამისად 30 ლარი ფაქტიურად ერთ-ერთი ზედა ზღვარი გვაქვს დაწესებული ტურებზე. არის ტურები 15 ლარიანი, არის ტურები 20 ლარიანი და ამ ფაზებში ისეთი ტურები, ისეთი ადგილები შედის, რომელიც ჩემი აზრით ყველა მინიმუმ სკოლის ასაკის ახალგაზრდა უნდა ნახოს. ამ დროს იგი ბევრ ამას სწავლობს და ფაქტიურად ეს თანხა არაფერი არ არის, რომ წახვიდო თქვა ნებისმიერ ავტო სადგურზე. დიახ. ტრანსპორტი წახვიდო. ხოლო ტრანსპორტირების ღირებულება. დიახ. ბევრად, ანუ მინიმუმ ერთ ნახევარჯერ ძვირი დაჭდება ტრანსპორტის ღირებულება. შესაბამისად, ჩემი აზრით მიზერული თანხებიც კი ა
და არაერთხელ გავსრულოთ მაგის გამო ზარალში, მაგრამ მიუხედავთ ამისა, ვცდილობთ რომ ყოველთვის ნუ ხარისხიანი ტურები, ექსკურსიები, ლაშქრობები და ექსტრემალური ტურიზმის განვითარება ქვეყანაში უკვე ხელი რომ შეეწყოს. ვცდილობთ რომ თანხების მინიმალური, ან ფაქტიურად მოგებაზე არ გავდივართ. ვცდილობთ რომ აბსოლუტურად მთელ საქართველოში ყველა ჩვენი ნუ რა თქმა უნდა ულამაზესი კუთხეები ნახოთ, ნახოთ ახალგაზრდობა შეიყვარონ ტურიზმი, შეიყვარონ თავისი კუთხეები და ნუ წარმოქმნა ქონდეთ მინიმუმი, ხო, თავისი. და დამეთანხმებით რომ ექსტრემალური და არა მხოლოდ ექსტრემალური სხვადასხვა ტურიზმის დროს ჯგუფში ადამიანი სწავლობს ძალიან ბევრ მიმართულებას გარდა ისტორია და გეოგრაფიისა, რაც ნამდვილად ცხადია, ყველა ტურისტი ამას ეუფლება, იქ არის გუნდურობა, არის ადამიანობა, ერთმანეთის პატივისცემა და ძალიან ბევრი, თუნდაც დანაგვიანების თვალსაზრისით ვიცი რომ ძალიან დიდ ყურადღებას ანიჭებს საფეხმავლო ტურიზმის განმავლობაში აი ამ კონკრეტულ საკითხს და ნამდვილად სისუფთავეზე ზრუნავთ. მოგახსენებთ? დიახ. ანუ პირველი, რასაც მან სწავლობს, რა თქმა უნდა, არის დამოუკიდებლობა. რა თქმა უნდა. დიახ. იმიტომ რომ არის ხალხი მაგალითად, რომელიც თბილისიდან არ გასულა, თბილ ლოგინში და სახში ყველაფერი მზადა აქვს, სამზარეულოს შევა, საჭმელს გაიკეთებს. ანუ ამის ეს არის გათთა რა თქმა უნდა განსხვავებულია, ყველაფერს აკეთებს შენით. ხედავ რაღაცა ახალს, სწავლობ ჩვენ ტურებზე, უმეტესად ყავს გიდები, რომელიც არა მარტო ვიზუალურად, არამედ აცნობს ამ თუ იმ ობიექტის ისტორიულ და ის შინაარსობრივ მნიშვნელობას ჩვენი ქვეყნისთვის თუნდაც. შესაბამისად ადამიანი ან სწავლობს დამოუკიდებლობას და იმის მას მე თბილისში ჩამოდის, მე არაერთის გამსმენია ის, რომ უფრო აფასებს აქაურ ცხოვრებას, აქაურ პირობებს. ასევე შემიძლია ვთქვა, რომ გასვლები კვირაში მინიმუმ თუნდაც ერთხელ თბილისიდან გასვლა ამ რუტინულ, ვთქვათ, სამსახურს და ყოველდღიურ ყოფას მოწყვეტა ძალიან დიდ გავლენას ახდენს როგორც ჯანმრთელობაზე, ასევე ადამიანის ფსიქიკურ მდგომარეობაზე. დადებითად, რა თქმა უნდა, ის ისვენებს, ის მინიმუმს უთაერს ჩაისუნთქავს და თბილისში ბრუნდება დასვენებული და შეუძლია დანარჩენი მთელი ერთი კვირა საკმაოდ აქტიურად და ლაღად შეუდგეს და უბრუნდეს ყოველდღიურ სამუშაოს. კარგი, დიდი მადლობა. ოთო, მაინტერესებს ალპინიზმის და მეკლდეურობის მიმართულებით საქართველოში რომელი მხარე გამოირჩევა, სადაც თქვენ ესე აქტიურად ატარებთ ექსტრემალურ ტურებს? მოგახსენებთ, ყველაზე გამორჩეული მხარე არის ყაზბეგი, ყინვარწვერი, მწვერვალი ყინვარწვერი. ალპინისტური ტურები ძირითადად ყინვარწვერზე მიმდინარეობს ყველაზე აქტიურად, ასევე როგორც ქართველი ტურისტებისათვის, ასევე უცხოელი ტურისტებისათვის. მეკლდეურობის მხრივ ასევე ყაზბეგის ჭაუხები, სადაც ძალიან ხშირია მომხმარებლების რაოდენობა და გარკვეული შეჯიბრებები მიმდინარეობს და აქტივობები ამ მხრივ. სურველს შეუძლია ნებისმიერ დროს, როდესაც სეზონია გახსნილია ალპინისტურ ტურებში, მიიღოს მონაწილეობა, თუმცა ამისათვის გარკვეული მომზადება საჭირო. დაახლოებით თვე ნახევარი ამისათვის საჭირო, რომ მომზადოს ადამიანი ფიზიკურად ამისათვის, რომ შეძლოს მაღალმთიან ადგილას მოძრაობა. დიახ. ამისათვის საჭიროა ფიზიკური ვარჯიშები, ამისათვის საჭიროა სიბილი. ამისათვის საჭიროა მძიმე წონაზე მუშაობა ზურგჩანთით, რომ თავისუფლად შეძლოს დაახლოებით 6-7 საათის განმავლობაში რაღაც გარკვეულ ადგილამდე თავისუფლად სიარული. ასევე ძალიან აუცილებელია აკლიმატიზაციის გავლა. სანამ ადამიანი წამოვა მთაში, მანამდე, რა თქმა უნდა, ვარკვევთ მის ჯანმრთელობის შესახებ ამბავს. გამომდინარე იქიდან, რომ რაც უფრო მაღლა ავდივართ ზღვის დონიდან, წნევა მით უფრო კლებულობს ადამიანის ორგანიზმში. და ხშირია მე ცოტა ისეთი შემთხვევები, რომელიც უკავშირდება ძილს, გონების გათიშვას წამიერად. აქედან გამომდინარე, გარკვეულ სიმაღლეზე ადამიანი 2-5 დღემდე ატარებს დროს. ამ დროის განმავლობაში ის აქტიურად იღებს აკლიმატიზაციას და შემდეგ უკვე თავისუფლად შესაძლებელია უფრო მაღალ მწვერვალებზე გასვლა და იმ სილამაზის დანახვა, რაც რეალურად მწვერვალს გააჩნია. რაც შეეხება მეკლდეურობას განსაკუთრებულად უფრო ბევრი აქტიური მომხმარებელი ყავს. გამომდინარე იქიდან, რომ თაში არ შეუძლია ყველას სიარული და უფრო ხშირად ითხოვენ მეკლდეურობის აქტივობებს. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია, რა თქმა უნდა, მიიღოს მონაწილეობა. ჩვენი ინსტრუქტორები ამის საშუალებას გვაძლევენ
საბედნიეროდ არის საშუალება რომ მაქსიმალურად იყოს უსაფრთხოების ზომები დაცული ამ ხრივ და ნებისმიერ მოხმარებას შეეძლოს მანდილოსანსაც მამაკაცსაც შეეძლოს თავისუფლად მონაწილეობის მიღება და თუნდაც ერთხელ მაინც ცადოს ამის საშუალება რა თქმა უნდა არსებობს და გვაქვს ისეთი მარტივი ბილიკები ამისათვის რომ ყველას შეეძლება ამის ამ პროდუქციის მიღება და არ გაუჭირდება თ არანაირად. დიდი მადლობა ლილასთან მინდა გადავიდე. ლილა, გითხარით საქართველოს რომელ რეგიონში ხართ ნამყოფი ექსტრემალური ტურებისთვის? სხვა ქალბატონებს რომ მაგალითი მისცეთ, რამდენად რთული არის, რამდენად იმზადებით თქვენ წინასწარ და ამოდროულად უკვე ფოტო მასალასაც აგროვებთ როგორც ვიცი, ხო? დიახ, ანუ რომ გითხრათ რომ ძალიან რთულია თქო, არა, თითქმის ყველა რეგიონში ვარ ნამყოფი. ან ჯავახეთში ცხევ, სურათში ცხევ, ყველგან ვარ ნამყოფი. ანუ ყველაფერი დაწვრილებით არ მაქვს შემოვლილი და ანუ ყველა ადგილი არ ვიცი, მაგრამ ძირითადად ყველგან ვარ ნამყოფი. ადვილი არის, ძალიან საინტერესო არის. პირველ რიგში ჩემი აზრით ეს ყველაფერი გეხმარება, რომ შეგიყვარდეს შენი სამშობლო. ანუ მე სანამ ესე აქტიურად დავიწყებდი სიარულს, რომ გითხრათ, გიჟდებოდი შენ სამშობლოზე თქო არა, მაგრამ რაც უფრო მეც ნახულობ, რაც უფრო მეტ ადგილს ნახულობ, რაც უფრო მეტ ხალხს ხედავ, ანუ ყველა მხარეში, მით უფრო გიყვარდება ეს ხალხი. მე მაგალითად გამოვარჩევდი გურიას, იმიტომ რომ გურიაში მე ისეთი ხალხი შემხვდა, რომ არ ვიცი, ანუ ეგეთი მხიარულები, ეგეთი პოზიტიურები, ეგეთი კეთილები, ჯერ არსად არ შემხვედრია, მაგრამ სილამაზის მხრივ დავეთანხმები გიორგის და ვიტყვი, რომ თუშეთი არის ის ადგილი, სადაც აი არ ვიცი, 3-4 არის მართლა, ყველა ადგილი ძალიან ლამაზია, 3 დღე ვიყავი და 3 დღე ვიყავი 3-4-ში. მაგაზე ლამაზი პირადად ჩემთვის არაფერი არ არის საქართველოში, თუმცა ასევე ლამაზი არის ხევსურეთი, სვანეთი, სამეგრელო, ძალიან დატვირთული არის სამეგრელო. რაჭა არის ლამაზი. დიახ. ლელა, რამდენად თქვენს გარშემო თქვენი მეგობარი გოგონები არიან ჩართულები აი აღნიშნულ ექსტრემალურ ტურიზმში? რეალურად ეს არის კომფორტის ზონიდან გამოსვლა განსაკუთრებით თბილისელი ქალბატონები და გოგონებისთვის, რომ გადაიკიდო ზურგჩანდა და უკვე ბუნებაში, ეს ექსტრემალურ პირობებში დაეუფლო ამ სალაშქრო მიმართულებებს. შენს ირგვლივ თუ არიან გოგონები, ვინც მსგავსად შენსავით დადიან და აღმოაჩენენ საქართველოს? კი, როგორ არა, არიან ძალიან ბევრი გოგოები, რომლებიც დადიან შენსავით, ჩემ გვერდით, ჩემთან ერთად დადიან, მაგრამ არ არის ეს მასიურად გავრცელებული, ანუ როგორც კაცები დადიან, ისე არ არიან ქალები, იმიტომ რომ კაცები უფრო ძლიერები არიან, უფრო შეუძლიათ იმ ტვირთის ტარება, ანუ ამ ხელ ამ სიმძიმე ჩანთის, თუნდაც ის რომ რამდენიმე დღე ჰიგიენის გარეშე გაძლო. ბევრი გოგოც არის ეგრე, მაგრამ ძირითადად ურჩევნიათ გოგოებს, რომ სახლში იყვნენ, ჩაი დალიონ, ყავა დალიონ, გემრიელას ჭამოთბილად დაიძინონ, მაგრამ ერთხელობ წახვალ ლაშქრობაში, ერთხელობ დაიძინებ კარავში. მერე ძალიან რთულია რომ იქიდან გამოხვიდე და სახლში დაბრუნდება მოგინდეს. დიდი მადლობა. გიორგი, სამომავლო გეგმები მოკლედ რომ ჩამოვაყალიბოთ და მინდა 2-2 წუთი უკვე ყოველას მოგცეთ იმისთვის რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა და ძალიან მოკლედ რეკომენდაციის სახით ჩვენს მაყურებელს მივაწოდოთ რა არის ექსტრემალური ტურიზმი და როგორ უნდა ჩავრთოთ აღნიშნულ მიმართულებაში. სამომავლო გეგმები კლუბს ყოველწლიურად სხვადასხვა მიმართულებით განვითარებაზე გააჩნია. ანუ ჩვენ სეზონის განმავლობაში ვცდილობთ რომ ტურები არ გავიმეოროთ, მომხარებელს შევთავაზოთ ყოველ წელს სხვადასხვა პროდუქტი და ახალი აქტივობა, რითიც ჩვენ ვცდილობთ რომ როგორც სეგმენტი, ასევე სხვა მომხარებლის ცნობადობა გავზარდოთ და ჩვენი კლუბი უფრო აქტიურად და უფრო მასობრივად ჩაერთოს ტურიზმის განვითარებაში და ყოველ წელს ვთილობთ სხვადასხვა პროდუქტი შემოვიდეთ ამა თუ იმ ბაზარზე და მომხარებელს შევთავაზოთ მრავალ ფეროვნება. ანუ ჩვენი სამომავლო გეგმები არის, საბოლოო მიზანი არის რომ შევქმნათ ერთი დიდი ბანაკი, რომელიც მე და მიხელს გვაქვს იდეაში, სადაც ბევრ აქტივობას მოუყრით თავს და ტურიზმის განვითარებასაც საკმაოდ შეუწყობთ ხელს. მაგრამ სანამ ამ მიზნამდე მივალთ, გვაქვს ჩვენ ცალკეულად სხვადასხვა სახის ტურიზმი, როგორც არის ექსტრემალური, პილიგრიმი, არის ლაშქრობა და ასე შემდეგ, რომელსაც აუცილებლად განვითარებთ, ვამითარებთ და ყოველთვის ვქმნით ახალ პროდუქტს, რომლითაც მომხარებელი ჩვენ ყოველთვის კმაყოფილია და შეუძლია ნებისმიერმა ადამიანმა დაგვიდასტუროს რომ თქვენ მოგვატყუეთ, შეგუყვანეთ შეცდომაში, არ მოგვექეცით კეთილს ინიციერად, რასაც მომხარებელი ვერ გუტყვის, იმიტომ რომ პრაქტიკაში ესეთი ადამიანი ჩვენ არ ყოლია. თამამად შემიძლია ვთქვა.
ნამდვილად კარგია, რომ ზრუნავთ ხარისხზე და გაუმჯობესებაზე თქვენი სერვისებით. გისმენთ თქვენი საბოლოო მესიჯი და რეკომენდაცია. ჩემი საბოლოო რეკომენდაცია იქნება ის, რომ ძალიან შედარებით უფრო აქტიურად ჩაერთოს ის საზოგადოება, ქართული საზოგადოება, რომელიც ამჟამად ნაკლებად არის ჩართული სალაშქრო და სალაშქრო თემასთან და ახლოს. ნაკლებად აქტიურობენ ამ მხრივ. ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ გააქტიურდნენ, თუნდაც ერთხელ მაინც გაილაშქრონ, მოიწამლონ, ასე რომ ვთქვათ, ამ პროდუქციით და მიხვდებიან, თუ რა არის ინამდვილეში ლაშქრობა. რითი არის ის კარგი, რა დადებითი თვისებები აქვს მას და ყველა ადამიანს მოუწოდებ იმას, რომ ინდივიდუალ გოლაშკრებისგან შეიკავონ მაქსიმალურად თავი, რადგან მეტად ახალისო უფრო, როდესაც სხვა ადამიანებთან მეგობრების წრესთან ერთად გადიხარ სალაშქროთ, ასე რომ ვთქვათ, და პატივიცენ იმ კანონებს, რომელიც მთას და ბუნებას გააჩნია, თორემ წინააღმდეგ შემთხვევაში თვითონ დაზარალდებიან. სულ ეს არის ისეთ კლასი. დიდი მადლობა. ლელა, ალბათ თქვენ უფრო ქალბატონებთან გეკნებათ საბოლოო მესიჯი, რა რეკომენდაციას მისცემთ ექსტრემალურ ტურიზმთან დაკავშირებით? მე ვურჩევ ქალბატონებს, რომ გამოვიდნენ სახლებიდან, ცოტახანი მაინც დაივიწყონ კომფორტული ცხოვრება და წავიდნენ ბუნებაში, რადგან შეიყვანონ საკუთარი სამშობლო, შეიყვანონ ხალხი, ვისთანაც ცხოვრობენ, ისწავლონ გუნდური მუშაობა და ნახონ რამდენი დასაფასებელი რამ არის საქართველოში, რასაც თბილისიდან რეალურად ვერ აფასებენ. თუ პირადად არ ნახე, იმას ვერ დააფასებ. დიდი მადლობა კარგი რეკომენდაციისთვის. მიხეილ, რა სახის რჩევას მისცემთ ტექნიკური მომზადების თვალსაზრისით იმისთვის, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესით იყვნენ დაკავებული, განსაკუთრებით ახალგაზრდობა ჩვენი ქვეყნისა და თქვენი საბოლოო მესიჯი? ჩემი რეკომენდაცია იქნება, გადახვევას გავაკეთებ სამწუხაროდ, გამომდინარე იქიდან, რომ ფინანსური მდგომარეობა მით უმეტეს ახალგაზრდებში, რა თქმა უნდა, ძალიან სავალალო მდგომარეობაა. სალაშქრო და მსგავსი ტიპის, თუნდაც ექსტრემალური ინვენტარი საკმაოდ ძვირი ღირს. ამიტომაც ყიდულობენ იაფასიანს და მერე სხვადასხვა გარემო ბუნებრივი პირობების გამო შეიძლება უკმაყოფილი დარჩეს, იმ ფუნქციონა ჩამოუვა, თქვა საძილეში შეცდება და ასე შემდეგ. ჩემი რეკომენდაცია არის ის, რომ გადაიხადონ მაქსიმალური თანხა, მაგრამ გადაიხდიან ერთხელ და ეს ინვენტარი მოიმსახურებათ 5-6-7 წელი, გააჩნია სიხშირეს. ანუ იყიდონ ერთხელ და ხარისხიანი, იყიდიან მსუბუქს, მაგალითად საძილე ტომარა, რომელიც უხარისხო დაბალ ფასიანი იწონის 3 კილოს. ხარისხიანი იწონის 900 გრამს. ეს შეუწყობს იმას ხელს, რომ ის არ შეწუხდეს, თქვა ამ ზურგჩანთის წონით და მთელი ლაშქრობის პერიოდში მიიღოს დიდი სიამოვნება. ურჩევ, რომ აუცილებლად არ დაფიქრდეს იმაზე, თუ თქვა რა ელის მას, უბრალოდ ერთ დღეს ადგეს, აიკიდოს ზურგჩანთა და გავიდეს თბილისიდან, ზედმეტი ფიქრის გარეშე. რა თქმა უნდა, უკვე გამოცდილ ადამიანებთან ერთად. რა თქმა უნდა, სასურველი. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს. დღეს ჩვენ საუბრობდით ექსტრემალურ ტურიზმზე. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით გისურვებთ წარმატებულ და მშვიდობიან კვირას. ნახვამდის.